გამარჯობა, მე ვარ ულან სმირა, ფსიქოლოგი და ბედისწერის ფსიქომატრიცის სპეციალისტი. ჩემი მეთოდიკა ბედისწერის ფსიქომატრიცა დაფუძნებულია იმაზე, რომ ასინთეზებს როგორც ბედის მატრიცის ინსტრუმენტსა და ფსიქოლოგიურ ცოდნებს ერთმანეთში, ამიტომ ჩემ ფსიქოლოგიურ ბექგრაუნდსაც აქტიურად ვიყენებ კონსულტაციების დროს, ასე რომ თუ ეძებ სიცხადეს, გინდა გამოერკვე შენს რესურსებში, პოტენციალში, ასევე გინდა შენი ცნობიერების გაფართოვება განვითარებაზე ზრუნავ და ასე ვთქვათ ინტროსპექციით ხარ, თვითინტროსპექციით ხარ დაკავებული, ბედის მატრიცა არის ასე ვთქვათ შენთვის, იმიტომ რომ ეს არის ის ინსტრუმენტი, რომელიც გვეხმარება სახელდება მოვახდინოთ პროცესების ჩვენში, დავინახოთ ის რაღაცები, რაც აქამდე ვერ ვხედავდით, აღმოვაჩინოთ პატერნები და ასე ვთქვათ, ავხსნათ ის სიტუაციები, რაც ხდება ჩვენს მატერიალურ სამყაროში და ჩვენ სამყაროში, ჩვენს გარშემო, კონკრეტულ ადამიანებს რატომ ვიზიდავთ ამ გარკვეულ სიტუაციებს და რა კავშირშია ეს იმ პროგრამებთან, რომელიც გვაქვს მოცემული ბედისწერის ფსიქომატრიცის პირად რუკაში.